ახლა გიგამოშვების ბოლოს ასიამოვნო ინფორმაცია ქართველი ოფიცრის შესახებ, რომელიც ავღანეთში დაიჭრა, შემდეგ ამერიკის შეერთებულ შტატებში გადიოდა მკურნალობის კურსს. ივერი ბუაძე მძიმედ იყო დაჭრილი და შტატებში ერთი წელი იმყოფებოდა, ის უკვე სამშობლოში დაბრუნდა, თუმცა გამომგზავრებამდე ამერიკის ხმის ჟურნალისტს ესაუბრა გია მელიქიშვილის შემოგვერთება ვაშინგტონიდან პირდაპირ ეთერში. გია, მოგესალმები, საინტერესოა როგორია ივერის რეალობა და რა გეგმები აქვს სამმავლოდ მას? გამარჯობათ. ივერის ისტორია არის ნამდვილად უაღრესად დრამატული ისტორია. თქვენ წარმოიდგინეთ ახალგაზრდა კაცის სიცოცხლის სავსე, როდესაც ასეთ ძიმე შემთხვევას აფეთქებას მემსხვერპლად მისი ჯანმრთელობა, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის, ისეთ სულით ძლიერი რომ არის ადამიანი, ივერიმ არამხოლოდ დაამარცხა სიკვდილი, როგორც თქვეს სხვემ არაერთმა ადამიანმა, წარმოიდგინეთ ადამიანი იყო ორი თვის განმავლობაში კომაში. Და ამის შემდეგ შეიძლება წარმოუდგენელიც იყოს 62 ოპერაცია ჩაუტარდა, ქირურგიული ოპერაცია. დღესდღეობით ერთ-ერთ კიდურზე აქვს პროთეზი. მაგრამ ივერი იმდენად ძლიერი ადამიანი აღმოჩნდა, სული ძლიერი ადამიანი, არავითარ დეპრესიაზე, არავითარ სინანულზე, არავითარ ესეთ სასოწარკვეთაზე არ შეიძლება საუბარი. მასთან, როდესაც ხარ მის გვერდი და ესაუბრები, პირიქით თვითონ გაძლიერებს, ასეთი ადამიანის გვერდით ყოფნა ეს არის საოცრება. ეს კი ახალგაზრდა ადამიანი, წარმოვიდგინეთ, ასეთი სამაგალითო ადამიანი, არ ვიცი რამდენი შეიძლება იყოს ჩვენს გვერდით. ხანდახან არის ხოლმე, რომ ვერ ვამშვებთ ასეთ ადამიანებს, მაგრამ აი ივერი სწორედ ასეთი ადამიანია, ქართველი ოფიცერი, როგორიც უნდა იყოს ქართველი ახალგაზრდა კაცი, ქართველი ოფიცერი, ნამდვილად სანიმუშო და სამაგალითო. არამარტო ჩვენთვის, არამედ კოალიციური ჯარისკაცებისთვის, იმიტომ რომ მან გააცნო საქართველოს საკუთარი სამშობლო საუკეთესო კუთხით, ყველას, ვისთანაც ერთად იბზოდა. Ну, ამერიკელ ჯარისკაცებთან, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ამერიკელ საზღვაო ქვეითებთან. გია, საუბარი შედგა შენსა და ივერ შორის, რას აცხადებს სამომავლოდ, რას აპირებს, რა გეგმები აქვს ივერის? ცითი ივერის ვესაუბრეთ მე და ჩემი კოლეგა ია მეურმიშვილი. უბრალოდ ერთად ვიყავი და მეც რა თქმა უნდა მესმოდა, რომ მას აქვს საკმაოდ ისეთი მიზნები, მაგისტრატურაში აპირებს სწავლის გაგრძელებას და ამავე დროს თქვენ წარმოვიდგინეთ, გინდა დაიჯერე და გინდა არა, ასეთი რთული გადატანილი ოპერაციების შემდეგ სურს მარათონში მონაწილეობის მიღება. ეს უკვე მიღებული პრაქტიკა არის, სხვათა შორის დაჭრილი მებრძოლები მონაწილეობენ ხოლმე, ეს ტრადიციული ამბავი არის აქ ამერიკაში, ამერიკელი საზღვაო ქვეითების მარათონში, და ივერი აპირებს ამაში მონაწილეობას. რაზეც წყდება გული ამჯერად არის ის, რომ ყველა ფიზიკური აქტიურობის განხორციელება შემიძლია, ეს სირბილი მიჭირსო, მაგრამ ამის დაძლევასაც აპირებს ახლა. საინტერესოა თვითონ მკურნალობის პროცესში რა პრობლემები ჰქონდა, ვისი დაფინანსებით მკურნალობდა, ეს დეტალები რო შეახსენოთ თუ შეიძლება მაყურებელს. რამდენი ცნობილია კოალიციური მთავრობის, კოალიციური ჯარების და სარდლობის გადაწყვეტილებით იმყოფებოდა ივერი ამერიკის შეერთებულ შტატებში და მიიღო სრული სამედიცინო მომსახურება ამ დაჭრის შემდეგ? დიახ, პირველად ის სამედიცინო დახმარება, რა თქმა უნდა, ადგილზე, ეს იყო ბაგრამის საავიაციო ბაზა, ივერის ვიქ აღმოუჩინეს. შემდეგ იყო ამერიკულ ჰოსპიტალში გერმანიაში. და ამის შემდეგ, როდესაც უკვე კომიდან გამოვიდა და შესაძლებელი გახდა მისი ტრანსპორტირება, შეერთებულ შტატებში გადიოდა მკურნალობას. ეს არის ერთ-ერთი უდიდესი და საუკეთესო დახჭურვილი სამედიცინო ცენტრი, ვოლტერ რიდის სამედიცინო ბაზა, ამერიკის სამხედრო ფლოტის იურისდიქციაში შედის ეს. Ну, ეს არის მთელი ქალაქი, მოკლედ რომ ვთქვა, ეს სამედიცინო ცენტრი და რა თქმა უნდა, ამერიკული მხარის მონაწილეობის გარეშე ეს არკეთებს, იმიტომ რომ ეს საკმაოდ დიდი დაფინანსება იყო ამისთვის საჭირო. უამრავი ესე იგი ექიმი იყო ჩარეული, ძალიან ხარ მაღალტექნოლოგიური აპარატურა და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა ივერის ისტორიის მოყოლისათვის. გია მელიქიშვილი საუბრობდა ამერიკის ხმის წარმომადგენელი მაესტროს პირდაპირ ეთერში.